31 მა დეკემბერმა ჩაიარა, თუმცა 15 იანვრამდე კვლავ საახალწლო განწყობას ვინარჩუნებთ. წინ ძველით ახალი წელია და გუშინ კი ბრწყინვალე დღესასწაული მაცხოვრის შობა აღნიშნეთ. შობა ძალიან კეთილი და სიყვარულით აღსავსე დღესასწაულია, რომელსაც ხშირად სასწაულებთან და ჯადოსნურობასთან აკავშირებენ. წმინდა სახარების მიხედვით უფალი იესო ქრისტე უდიდესი თავმდაბლობის ნიშნად ბეთლემში გამოქვაბულში იშვა, სადაც მწყემსები უამინდობისას საქონელს თავსაფარებდნენ. განკაცებული უფლის შობა იქ მყოფ მწყემსებს უფლის ანგელოზებმა ახარეს. პირველად სწორედ მათი ხილეს ყრმა მაცხოვარი. შობის ღამეს მორწმუნეები ფანჯარასთან სანთელს ანთებენ, რითაც სიმბოლურად ყოვლად წმინდა ღვთისმშობელსა და მართალ იოსებს თავისთან იწოვენ. კიდევ რა ტრადიციები არსებობს და რას ნიშნავს შობა, ამას გვატყვის ჩვენი დილის გადაცემის სტუმარი, თეოლოგი გიორგი გვასალია. მოგესალმებით, ბატონ გიორგი, თუ გესმით ჩემი ხმა. მოგესალმებით, გილოცავთ ყველას. მეც გილოცავთ, გილოცავთ. Bravos da este arit sul gaharebulat betniere da jan vtelat. Modi David scot am jados nur dresa sa uze sau bari. Raz nișna spirul și om guitrat Iesos Christes șoba. Ra dresa sa ulia e suproc arga drom a uxnat ჩვენ sunt smenelepsi. Să cum e nițarit și om ceain matlat în arga drane trom e sarit dresa sa uli. Garața meti vidre zeimi. Am greșit de parața rețetei Molena, asta sau lebrei Molena, omenit Adamians, pe care un șana ca ucile, sarața, are am cu pliurul basta, arată zemitele basta na ca ucile, dar tot de ce ce eu se irită de tim si harul, să omenit Adamians și ce te holme, ce obiți vreți să saută în dacă ucile, merti gahta Adamian, și obiți teleminația, adică, merti mă uita corci, merti mă uita Adamianis Ahida, ჩვენ შორის დაიწყო ქოვრება, ჩვენ შორის დაიწყო მოქმედება და ეს მოქმედება მიმართული იყო იქით, რომ საბოლოოდ ჯვარზე უნდა ასულიყო და ადამიანი გამოეხსნა ცოდვის ქოვებისაგან. ამიტომ როდესაც შობაზე გვაქვს საუბარი, მათ შორის შობაზე გვაქვს საუბარი, ორ ამას უკვირდებით: ვინ არის ღმერთი, ვინ არის ადამიანი. ამას ბოლომდე ვეცნობით იესო ნაზარეველის პიროვნებაში, მაცხოვრის პიროვნებაში, მაცხოვარმა გვანახა ვინ არის ღმერთი და მაცხოვარში ვხედავთ რა უნდა იყოს ადამიანი, როგორი უნდა იყოს ადამიანი, იმისათვის რომ ის იყოს ბედნიერი, აი დაუკვირდეთ ერთ მარტივ ჩვენებას. ყველა ადამიანს უნდა ბედნიერება. რა თქმა უნდა. ბედნიერებისთვის იღწვის ადამიანი და ამაში გადის ეს ცხოვრება, ხო? კი, ამაშია საქმეს ბედნიერებას ვეძებთ, მაგრამ რატომ ვეპოულობთ ხოლმე, რატომ არის ფუნქციების პროცესი? არის რაღაცა, ხო, იპოვი და აღარ ეძებდი, იმიტომ რომ იპოვე რასაც ეძებდი, მაგრამ ადამიანი ფული ეძებს ბედნიერებას, ვერ პოულობს რატომღაც მას. Da, იმაცხოვარი გეუბნება, ხად არის ეს ბედნიერება? ბედნიერება აღმოჩნდა, რომ არის იმ ადამიანობაში ცხოვრების ინტერში, რომელიც იესო ნაზარეველმა შესთავაზა კაცობრიობას. აქ არის სიხარული, აქ არის ბედნიერება და პირველი გაკვეთილი ბედნიერების მოსაპოვებელზე არის თავდაბლობა, სიყვარული, ურთიერთპატივისცემა. ამის გარეშე ადამიანი ვერ ბედნიერდება ვერანაირად, ის უბრალოდ რაღაცა ილუზორული მიზნებისკენ იწყებს სიარულს და ბოლოს თელცარიელი აღმოჩნდება ხოლმე და საკმაოდ ისეთია დაღლილია უკვე ბედნიერების ძებნაში. ამიტომ როდესაც საუბრობ ბედნიერებაზე, ჩვენთვის ბედნიერების საზომი არის ბეთლემში ქალწულისაგან შობილი იესო ქრისტე, რომელმაც ადამიანს მისცა დაკარგული ბედნიერება. ყველამ საკუთარ გულში უნდა ჩავიხედოთ ხოლმე ყოველდილის ჩემი აზრით და უნდა ვუთხრათ ჩვენ თავს და რაღაცნაირად ეს რაც ვფიქრობთ და გავაანალიზოთ ყველაფერი, იმიტომ რომ ზოგადად ბედნიერება ჩემი აზრით რაღაც სხვანაირი რამ ესახება ხოლმე ადამიანებს, თუმცა ბედნიერება ვფიქრობ რომ დეტალებშია და თითოეულ ნაბიჯში უნდა დავინახოთ ბედნიერება. მე ასე ვფიქრობ. ხო, აი ბედნიერებაზე როცა ვსაუბრობ, რომელიც პირდაპირ კავშირდება ჩვენი მაცხოვრის შობის საიდუმლოს, ჩვენ უნდა კარგად გავიაზროთ, აი თქვენ გული ახსენეთ, ბედნიერება სული საქმეა. ბედნიერება არ არის ადამიანს აქვს სული, ადამიანს აქვს სხეული. სულს უნდა შეეხოს ბედნიერება. ამ დროს ხდება ადამიანი ბედნიერი. როდესაც ადამიანი ბედნიერებას ეძებს მატერიალურ სივრცეში, რაღაცა მატერიალური საგნის მოპოვებაში, აი ამდენჯერ ყოფილა, რაღაცა გავხარებია, რაღაცის მოპოვება გავხარებია, მაგრამ გაივლის ერთი ორი წუთი და ქრება ეს სიხარულით, რაღაცნაირად ქველდება ეს სიხარული და აღარ გვახარებს. რატო? იმიტომ რომ
tuls ar șeho, adamiani, ari publicul coniat se baganscovit, oilat coase, vitaganscovele, vitagancenare, vitagan, adamian sau suli. Ca bedinie, ce nu mi s-a ubrat, se poate cu acarli, ta nacle, mi-i bedinie rebaze, iscoveli, amas bedinie rebare, heba, bedinie rebare, heba, adamian. Dar când adamian se heba, adamian, imi nacel za unda vi s-a ubrat, romil, scolot adamian strauze, cosam parosada, pesari suli. Ca bedinie rebare, heba, suli sakmi, bedinie rebare. Am tot modul să facem bedniere, ეს ტრადიცია, როგორც თქვენ ძანეთ, არის სიმბოლოც აღნიშნული და არამდ განსაზღვრელი იმპროზობიეთი არამარცებულად იღებს ამ ტრადიციას და ფიქრობს, რომ თვითონ ანჯარასთან სახლის ანთებით შესაძლებელია გამოიხატოს მთელი სიღრმე, რაც შობის დღესასწაულს საკავშირებს ადამიანთან. არა, ეს არის ერთი სიმბოლო, ახლა მტრობა ზოგიერთი სიტყვას და თითქოს და რაღაცნაირად თავს გამოიჯერს, რომ შობა უფრო მეტია, ვიდრე ფანჯარასთან სათლის დანთება და პროტესტის ნიშნად ანთებს სათლის ფანჯარასთან იმის გამოსახატავად, თვითონ რამდენად ღრმად ესმის თვითონ და შობის ისტორია. Cinemnește, asta e tradiția, ce au lebrivit tradiția, romilit, axule, bat, helparușit, ce au vizitat asta, ultan mi-a hlove bazda, arda, ar axule, bat, ultimet, helps. Ce au lebrivit tradiția, romilit, tradiție, mi-a gordit, a dat, romilit, a cam tot, a dat, a cut, a dat, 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 auli da am tot să zicit raunda îți sodes mulțumune Cristian ma Marcel Zanet, primul ale dresasorului, როგორც ასეთი აღდგომა უსაკუთრდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ ფიქსებისაგან დაკლებულია ყვა საუფლო დღესასწაულები. Უბრალოდ აღდგომაი 12 საუფლო დღესასწაული გვაქვს და აღდგომა გვირგვინია ამ 12-დან მე-13-ამდე, აი გვირგვინია და მისი ხაზგასასმელად მოთ ამ ტერმინს უკვე საკუთრებენ, თორე რაღაცა აზრით ყველა საუფლო დღესასწაული დღესასწაულობს ბრწყინვალეა, ის საოცრებაა და ის ადამიანი სულსანაა დაკავშირებული. ამიტომ რაღაცნაირად თუ ამ კუთხით შევხედავთ, ბრწყინვალე მხოლოდ აღდგომა, ვინაიდან იკრიბება აღდგომაში ყველაფერი 12 საუფლო დღესასწაული, მაგრამ ამის რაღაცა მნიშვნელობით ცალკე აღებული არც ისაა პრობლემა, რომ რომელიმე დღესასწაულ ბრწყინვალე უწოდოთ. Ხო, უბრალოდ ტიპიკონალურად მხოლოდ აღდგომაზეა ის განკუთვნილი, ტერმინოლოგიურად მასზეა მიკუთვნებული, თორე სხვა ამის ამცირდება და არ კლინდება სხვა საუფლო დღესასწაული თავისთავად. გასაგებია. ასევე მინდა გითხოთ ალილოს შესახებ. საქართველოში ალილოს ტრადიციას მრავალწლიანი ისტორია აქვს. დღესდღეობით ალილოს ზეიმობენ სადღესასწაულო ლიტურგიის შემდეგ, როდესაც მრავალი ეკლესიის მრევლი უერთდება ალილოს მსვლელობას. რატომ არის ეს ტრადიცია? რას ნიშნავს ალილო? Alilo ეს უძველესი ტრადიცია, რომელიც გააცოცხლდა სხვა ტრადიციებთან ერთად მისი უწმინდესობის მითითებით, უცხოკურთხევით, ძალიან ლამაზი, ძალიან ეცეთი სანახაობრივია, რომელიც უკავშირდება მოწყალების გაცემას, ვინაიდან ყველაზე დიდი მოწყალება სწორედ ამ დროს იხილა ადამიანმა, როდესაც ღმერთი მოვიდა ხორცში, ღმერთი გამოცდა ხორცში, ღმერთი მოვიდა განკაცდა და ამით უდიდესი წყალობა მიენიჭა ადამიანს. ზოგადად ქრისტიანობა მოწყალებაზე საუბრობს, მიტევებაზე საუბრობს, სიყვარულზე საუბრობს და ალილო ეს არის გამოხატულება საერთო სახალხო დღესასწაულისა, სადაც არიგებენ რაღაც საჩუქრებს, აგნებენ რაღაცა მოწყალებას იძლევიან და ამისეთ რაღაცა სიმბოლოა იმ დღესასწაულისა, რომელიც შობას უკავშირდება. აი, როგორ უნდა დახვდეს მორწმუნე ქრისტიანი ალილოს წარმომადგენლებს, ვინცა ის სახლში მიაკითხავენ დღეს? Da, uite, albat gulopat, albat rogul, scutebit, albat rogul, stumas, stumari ptita, că e dată nu anus cu anul dodatore, stumari ptita, da, e dată să ne dat, uite, da, mă uleni la iam, sa ciucas, da, sa ciucas, da, aghi, albat, da,
Sicarul de sicarul nu a putut să te aibă tot ce am făcut, dar nu s-a reușit să mă scoate să te aibă ce mai greu. Ali nu ți-a dat să ai de gogot, ufal scovul de vadi de ce mai greu. Showbiz de să stau de la gat, e tigre cu adevărat din ele, să dăm din amu hatul de bău, prun metat de guaco, arat am de guari. Ali nu s-a reușit să am de guari, iar să mă scoate să sunt tot ce mă tot mai greu. Ali nu s-a reușit să zeim uruba, că de mate bade helsul spams, ai am gans copas. Asta e mindec it hot, șira dar izda, o să dăhudec, embersa da, și dianor. Showris, rătăm aghinic neba șuidșii magalitat. Rătăm unde aghinic neot showba șuidian. Ar stușe gizletru amestec cu itchet muklet. Când vart calendarul simțit de iulianul calendar trezor omenit să cauți tăcut cu nisop să showbiz aghinic neot pare. Ai am desanu șuidianul. Calendarul e problema romelit cu așa spus măsăguare beliada. Așa e ban problemit. Calendari are așa problema. Ai tu dau cu debit home, am problema. Și rad, așa ne vin mașinile de țăt, cu atât și-o bat pe calcire, ben problema. Are așa o problemă, calendar când dacă au sirubit tot, Gheorghe Obas, atunci au înșeau tot de San Noembe, Sanda, Nicolo Zuba, Barbar Obas, ara. Mai zame în ciobă de steba, cu ne calendar, probleme s-a mutevalu, s-a albat, cu ce o imhalfi se gana, de imatul calcire, de bat, romle, bițac, arată să o vom bici, să trebuie de vendar, și am un epitom, o să șuit ianuar, cel din șuit ianuar am vrea să aha tot o vorbă, de la gasul nebuliar are moțul nebi s-a dus. Titon moțul nebi, n-a căleba din mașebia, n-a căleba de apel de bine, ma de tum să aha moțul nebi s-a simțit și stau și stau ața de ea, tarif ca s-o dă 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 de să stau la vreo tălăt să așalți nu așa cum te-ai avut să urmă să așalți lor un prian de aradis. Este mă gândi pe și răzgul, scoate, în Gheorghe, ai magali tătă, șuid și rom, alta ich, o să dați esebuli, tu o să dă huci tu romul tarif. Ara, sau bari, mă gândi pe și gulis, nu mai tăi de tirame, rom, eclesia, rom, eliceția, și-am gândit, o dat cu adiro, primul eclesia, din magram. Mati e toba, e simțetan moarne, să gălăți e fidi dar oameni e creba, e tia eclesia. Tot adghilo primi eclesia, toată cu are, spune, pitam, Cristet eclesia e tia. Dar ai am e eclesia, eclesia e șignit, toată cu a tret, e ti da i give, sa slaulis, e ti da i give, moulenii s-ar nici nu are, suce srigoba, ubravo, mitul din culi, da calendarul lui suce srigoba, da, e smosa goare belia, știi, e gleba, marfanii de belie eclesia, ți-i poate cu at să bezinești da matrone de biletii asta că tu nu știi eti dai give treatment ceva să avem niște alte scuze scuze să bolți cu copii de bătut ceva am tot bogoare bășu cu gulit cu ara ima să mai zămâni ceva cu cei cu care mai zămâni cei cei cu tara eti tare și unda imo să aibă să nu se simți iar neștiu da romeli tare care este cu a scuă să câtchi ada scuă culeu să gândi ca să gebia urmăsim adlobă să te amut urau de să interesă interviu Tuis, metcu un idevert chel gilot saut fashobis subscrino. Ale trei sast auzat armate, bem zgisorvet. Gilot saut cu idevert cam smenels, tatero dictabert armate. Idi mai slopa. Tagem și dobe bit na xamdis. Agatam de bodet, agatam de bodet. Argat. Mașase, ce ani gădețe mi se stumari, iho, teologii Gheorghe Goasalie, ce ani s-au aprobit showbiz, în ele trebuie să stau uză, mi tradiție, bzi, ah, nici nu ați dat să șemdec, ai am cea de snur, trebuie să stau uză, romelți, mi-ai dat obat tkvenț, ne-am dulat, da, mi-a trebuit obat zalian ghihvart. Dar atcundat, ide vertel, ghiluțaut, ce mă radiom spenelebo, showbiz, în ele trebuie să stau uză, ah, nici nu ați dat, 7 ianuars, showbiz 3.